დღეს ჰენრიხ ბიოლის სამხრეთ კავკასიის რეგიონულ ბიუროში გამართა ცნობილი საზოგადო მოღვაწის ლიზიკო ქავთარაძის ქუჩის პრეზენტაცია. ეს არის მოლიგი ნაბიჯი საერთო პოლიტიკისა, რომლის მიზანიც არის გაცოცხლდეს საჯარო სივრცეში ქალთა შესახებ მეხსიერება, მათ შესახებ ინფორმაცია გავრცელდეს საჯარო სივრცეში და ეს ასე ვთქვათ ხანგრძლივი პროცესია და გრძელდება, სახელდება ქუჩებს. ამ წამოწყების შესახებ უფრო დეტალურად ჩვენ სტუმართან ვისაუბრებთ. ეს სტუდიას ეწვია ჰენრიხ ბიოლის სამხრეთ კავკასიის რეგიონული ბიუროს დირექტორი ნინო ლეჟამო. მოგზანდით. გამარჯობა, მადლობა რომ გვეწვიეთ. დაბრძანდით, გამარჯობა. მოგესალმებით. ცოტა შორიდან უნდა დავიწყოთ ყველაფერი. 2013 წელს დაიწყო, თუ არ ვცდები, როდესაც ბარათების კრებული გამოქვეყნდა. ეს იყო 50 ქალი საქართველოდან. პერიოდში ვისაუბროთ ამ პროექტის მიზანზე და როგორ შეარჩიეთ კანდიდატურები, ეს მიხედვით, ეპოქის მიხედვით, დამსახურების მიხედვით, თუ მოგეთ ვისაუბროთ პროექტზე. დიდი მადლობა ინტერესისათვის. თქვენ მართალი ძანდებით. 2013 წელს ჩვენ დავიწყეთ კვლევა, რომელსაც პირობითი სახელი სწორედ 50 ქალი საქართველოდან უწოდეთ და რეალურად სწორედ ამ პროექტში, ეს ფარგლებში ჩვენ გამოვიკვლიეთ 50 ქალის ბიოგრაფია, შედარებით მივიწყებული, თუმცა ზოგიერთი შედარებით უფრო ცნობილი იყო საქართველოსთვის. უფრო ძირითადად ეს ეხება ხოლმე მსახიობ ქალებს, როგორც არის ხოლმე გავრცელებული, მაგალითად ნატო ვაჩნაძეც არის თქვათ ამ ბიოგრაფიულ კრებულში შესული. თუმცა ჩვენი მიზანი იყო სწორედ იმ ქალების ღვაწლის წარმოჩინება, ვინც შედარებით თითქოს ქალისთვის უჩვეულო პროფესიაში მოღვაწეობდნენ და მათ როლს მაინდამაინც დიდი მნიშვნელობა არ ენიჭებოდა. ნაკლებად პოპულარული პროფესია. ნაკლებად პოპულარულს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ პოლიტიკოსი დღევანდელ დღეს საქართველოში ძალიან პოპულარული პროფესია მოგეხსენებათ და იმ მომენტისათვის, როცა ჩვენ ეს კვლევა დავიწყეთ, არც თუ ისე ბევრი ადამიანისთვის იყო და არც სხვათაშორის პოლიტიკოსი დეპუტატებისთვის ცნობილი, რომ სწორედ პირველი ეგრეთ წოდებული პარლამენტი, პირველი დემოკრატიული რესპუბლიკისა, აქ ქალებიც იყვნენ და არსებობდნენ ქალი პოლიტიკოსები. მათ შორის სწორედ ასეთი ტიპის საზოგადო მოღვაწე ქალებს შორის იყო მაგალითად ლიზიკო ქავთარაძე, რომელიც სოციალ-ფედერალისტ ქაიხოსრო ქავთარაძის ოჯახში დაიბადა და გაიზარდა შესაბამისი სულისკვეთებით და ის მაგალითად იყო ერთ-ერთი პირველი იურისტი ქალიც, რომელმაც თბილისის სახელმწიფო ახალი დაარსებული თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი დაამთავრა კიდეც. ნინო, როგორ ხდებოდა მასალების მოძიების პროცესი, როგორი იყო და თქვენს გარდა კიდევ სხვა ორგანიზაციები თუ იყვნენ ჩართული? ორგანიზაციები როგორც ასეთი არ იყვნენ ჩართული, მაგრამ სწორედ ჩვენი პარტნიორები, ჩვენი ყოფილი სტიპენდიანტები ჩავრთეთ ჩვენ ამ კვლევით პროცესში, იმიტომ რომ ორგანიზაცია თვითონ ამ საკმაოდ დიდ შრომას ვერ გასწევდა, მხოლოდ ჩვენი თანამშრომლები ამას ვერ გააკეთებდნენ. ამიტომ ჩვენ მოვიწვიეთ სწორედ ფემინისტი ფილოსოფოსები, ხელოვნებაცოდნეები, ისტორიკოსები, ისინი, ვინც სწორედ ასეთი ქალების ბიოგრაფიებს ისეც ადევნებდნენ თვალს და მათთვის ეს უცხო არ იყო და სწორედ ერთად მოვაქუჩეთ ეს მათი გამოცდილება. რეალურად ეს ძალიან საინტერესო გამოცდილება იყო აღმოჩენებით სავსე. და შემდეგ სწორედ ამდენი წლის განმავლობაში ჩვენ ამ სიხარულს სხვებსაც უზიარებთ, იმიტომ რომ უამრავი პროფესიის წარმომადგენლისთვის ეს მათი მნიშვნელობის, მათი პროფესიის მნიშვნელობის დადასტურებაც არის კიდევ ერთხელ და კიდევ ერთხელ ჩვენი თაობის და ცოტა უფროსი თაობის თანამედროვე ქალებისთვისაც ძალიან კარგი ხელგასამართი ამბავი, რომ ასე ვთქვათ, არ გქონდეს იმის შეგრძნება, რომ თითქოს რაიმე უჩვეულოს ვეწევით. 100 წლის წინაც არსებობდნენ საქართველოში ქალები, რომლებიც მაგალითად გამოსცემდნენ ფემინისტურ გაზეთს. კი ბატონო. დაუბრუნდით ჩვენს მთავარ თემას, ქუჩების სახელმწიფოს თემას. 2012 წელს ნეტგაზეთმა გამოქვეყნა სტატია, ესეთი სათაური ქონდა: რატომ არ არქმევენ ქუჩებს ქალების სახელებს, და საკმაოდ ისეთი სტატისტიკა იყო მოცემული იმ წლისთვის. თბილისში 3000 ქუჩიდან მხოლოდ 20 ქონდა ქალის სახელი. რით ხსნით თქვენ ამ დისბალანსს? ვერ იტყვირო თქვათ, აი ისტორიის მაგალითზე მხოლოდ 20 ქალი გამოირჩეოდა ისტორიაში თავისი ბალანსით. გეთახვებით, რა თქმა უნდა, ეს ასე არ არის, მაგრამ პრინციპში საკმაოდ ადვილად ასახსნელია ეს, იმიტომ რომ ზოგადად ისტორია და ისტორიოგრაფია განსაკუთრებით საქართველოში, თუმცა ეს მარტო საქართველოს ასე ვთქვათ
დამახასიათებელი მოვლენა არ არის, ისტორია არის, ვთქვათ, მასკულინური კულტურით გაჯერებული, ხო? ძირითადად ჩვენ გვასწავლიან მეფეების და გმირების და საუკეთო შემთხვევაში წამებულების ისტორიას, თუმცა არ ვინტერესდებით კონკრეტული მოვლენებით, მათ კონტექსტით, ისტორიული მოვლენებისა და შესაბამისად, როცა ვთქვათ, ქართული ისტორია ძირითადად როგორც მეფეების ცხოვრება იწერებოდა, შესაბამისად იქ გაიელებდნენ ხოლმე დედოფლები, ასე ვთქვათ, ყველაზე მნიშვნელოვანი დედოფალი, რომელიც საქართველოს ყავდა, თამარ მეფე, მას მეფე ვუწოდეთ, არა იმის აღიარებისთვის, ეს ჩემი ინტერპრეტაციაა, რომ მისი დამსახურება სწორედ როგორც ქალი დედოფლის იყო, არამედ სწორედ შევეცადეთ ისიც კაცად გვექცია. შესაბამისად, ჩვენც ეს სტატისტიკა მოვიზიეთ, რომ იმ მომენტისათვის, როცა ჩვენ თბილისის საკრებულოს ეს ინიციატივა შევთავაზეთ 2014 წლისთვის, თუ არ მეშლება, ხო, აი 3500 ქუჩა იყო და აქედან 1124 ჰქონდა უშუალოდ მამაკაცის სახელი, დანარჩენი ძირითადად იყო ესეთი ტოპონიმური დასახელებები, როგორც ლვოვის ქუჩა, ტაშკენტის ქუჩა, ზოვრეთის ქუჩა და ასე შემდეგ, და სულ იყო 83 ქალის სახელობის ქუჩა. და ეს, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი უსამართლობა ამ მოგეხსენებათ. ხშირად ჩემი დაკვირვებითაც, როცა ქუჩების სახელების გადარქმევა დგება ხოლმე დღის წესრიგში და ის მგონია, რომ არც თუ ისე სწორი პოლიტიკური და კულტურული კონიუნქტურაცაა, ისევ ქალის ქუჩას მიადგებიან ხოლმე. მაგალითად 2006 წელს, თუ სწორად მახსოვს, დადგა ანასტასია ხოშტარიაერის თავის ქუჩის გადარქმევის საშიშროება. Ну, საშიშროება თუ ყოველ საკითხი, თუმცა მაშინ კიდევ კარგი გადაიფიქრეს ეს. და ჩვენ აი ეს რაღაცნაირად გვინდოდა სწორედ ეს ისტორიული სამართლიანობის აღდგენას ვერ მოვესწრებით, იმიტომ რომ იმდენად ბევრ ქუჩას ქვია მამაკაცის და კლავაც არქმევენ უფრო. მაინც რომ ჩვენთვის უბრალოდ მნიშვნელოვანი იყო, რომ წამოგვეწია ეს საკითხი და ის პროცესიც, რომელიც ჩვენ გავიარეთ თბილისის საკრებულოსთან და მერიასთან და სხვადასხვა საქალაქო უწყებებთან ურთიერთობაში, სწორედ იმისათვის, რომ ამ ქუჩებს, ასე ვთქვათ, სწორად დარქმეოდათ სახელები, სწორად ყოფილიყო დანომრიანება და მთელი ის ბიუროკრატიული პროცესი, რომელიც, რა თქმა უნდა, ქალაქის პოლიტიკას, ურბანულ პოლიტიკაში შედის, ეს ჩვენთვისაც ძალიან საინტერესო გამოცდილება იყო, როგორ რეაგირებენ მამაკაცები, მაგალითად, როცა კომისია იყრიბება ამ საკითხების გადასაკმაოდ ირონიულად და აგდებულადაც კი, რომ ჩემი თანამშრომლები ზოგჯერ ძალიან ნაწყენებით მოდიოდნენ ხოლმე ამ კომისიის სხდომებიდან, იმდენად ესეთი არასერიოზული დამოკიდებულებაც იყო ხოლმე. მე არ ვაზოგადებ ამას, მაგრამ არის ეს არასერიოზული დამოკიდებულება, რომ ეხა რა ქალების ამბავია და კი, მაგრამ ეხა ეს ვინ იყო და ის ვინ იყო. არის ეს ჩვენ კულტურაში. თანამედროვე დროში ეს საკმაოდ უცნაურია. და ჩვენ ამას შევეცადეთ ცოტა ფილოსოფიურად და ესე პროცედურულად შეგვეხედა, რომ იმედი გვაქვს, რომ ის მამაკაცები, რომელსაც უწევდათ ამ პროცესში სწორედ როგორც გადაწყვეტილების მიმღებებს მონაწილეობა, ისინიც ნელ-ნელა გაიაზრებენ, როგორი უსამართლოა ეს სამყარო და კონკრეტულად ჩვენ ქვეყანაც ქალების მიმართ. და ბოლო შეჯამების სახით რო გავაკეთოთ, ზოგადად ეს საჯარო სივრცეში გენდერული მიკერძოების თემა უცხოა ჩვენი ქვეყნისთვის, ბევრი არის ის, თქვა, რატომ არის საჭირო, თქვა, ის რომ მივიწყებული, ზოგჯერ დაუმსახურებლად მივიწყებული ქალების სახელები გამოიტანოთ საჯარო სივრცეში, ეს ქუჩა იქნება თუ სკვერი თუ რაღაც. აი ეს რო ახსნათ, რატომ არის ეს საჭირო და თუ აპირებთ ამ პროცესის გაგრძელებას. რატო არის თანასწორობა საჭირო, ალბათ, ხო? იმიტომ რომ ჩვენ ყველანი ვაღიარებთ, თუ ყველა ადამიანი ერთნაირად ღირებულია. განურჩევლად სქესისა და ასე ვქო სხვა დაბადებით არსებული ნიშნებისა. რა მსოფლმხედველობა აქვს ადამიანს და ვთქვა, რა ღირებულებებს არჩევს ეს მისი პირადი გადაწყვეტილება, მაგრამ ის როგორ ჩვენ ვიბადებით, ის ასე ვთქვა მოცემულობაა და ამის გამო ვთქვა ვიღაცა ჩავთვალოთ უკეთესად ან უარესად, მგონია რომ ასე ვთქვა არ არის სწორი და ჰუმანური საქციელი. შეიძლება ძალიან მარტივად ხსნი ამას, მაგრამ მგონია რომ მთავარი პრინციპი ჰუმანურობის საკითხია და თუ ჩვენ ამ თავარი ღირებულებიდან ამოვალთ ადამიანის ღირებულებიდან, უნდა დაუფიქრდეთ ვინ არის ჩვენს გარშემო ისეთი, რომელსაც შედარებით ნაკლები შესაძლებლობა აქვს, თუნდაც საჯარო ასპარეზზე
მოღვაწეობისა ან უბრალოდ თავის სივრცეში განხორციელების. ჩვენ სამწუხაროდ დრო გვეწურება და ამგვეწურა უფრო სწორედ, თუმცა ჩვენ ბევრ საკითხზე გვინდოდა კიდევ საუბარი, იმედია შესაძლებლობა კიდევ გვექნება. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ნამდვილად კეთილ საქმეს ემსახურებით და იმედია მასშტაბები კიდევ უფრო და უფრო გაიზრდება. ჩვენ კი შეგვიძლია გავაგრძელოთ გადაცემა, ამჯერად ვიხილოთ მსოფლიოში მომხდარი ახალი ამბები ხელოვნებისა და მეცნიერების სფეროდან.